მაშ ასე. შემდეგი კონკურსანტი თორნიკე ანდრიაძე და ჯგუფი პულსი. მე მიყვარს კომპიუტერული თამაშები, ისე როგორც ჩემო გოგოს. აუ, ხშირად ვიკრებებით ხოლმე და ვთამაშობ კომპიუტერულ თამაშებს ოღონდ რეალურ ცხოვრებაში. აა, რაღაც, ეს არ გადაგეცემა. დაკარ. დაგები შემზადები? დავი. ამ ყველაფერი ბევრად უფრო საინტერესო არის რეალურ ცხოვრებაში ვიდრე კომპიუტერულ თამაშებში და ბევრად უფრო აზარტული არის, უფრო ექსტრემალური არის რაღაც. როდესაც იგრძნობ რაღაცას, რაც ნამდვილად ხდება. თამაშების დროს ერთად გამარჯვებული გამოდის ხოლმე ჩემი გუნდი და იგივე მინდა რომ მოხდეს 4-ის გამის ტურზეც. ისევე როგორც ყველანაირ თამაში, მარტო მოგება ბევრად უფრო რთული არის ვიდრე ჯგუფთან ერთად. ამჯერად მე უკვე მეხმარება ჯგუფი პულს. ეხლა ყველანაირი პირობა მაქვს იმისთვის, რომ ჩემ ჯგუფთან ერთად დავიკავო 4-ის გამი. თორნიკე ანდრიაძე და პულსი. თორნიკე, მე ვულოცავ სტეფანეს შენი სახით ამ არაჩვეულებრივ შენა ძენს ესე დავარქმევდი, იმიტომ რომ მე მგონი რომ ბრილიანტი იქნები, აუცილებლად უნდა დაждდეა ერთ-ერთ სკამზე, აუცილებლად ვილოცავ ეს იყო ძალიან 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 მაგარი შესრულება. ესე იგი თორნიკეს და პულსზე ედო ხელი ფაქტიურად. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ ესეთი ჯგუფი და ესეთი ენერგეტიკის მქონე ადამიანი აუცილებლად ჭირდება ამ პროექტს. მაგარი. მართლა კარგად იმღერარა. აია. გადაწყვეტილების დრო მოვიდა. სტეფანე, შენ უნდა გვიპასუხო. თორნიკე ანდრიაძე რჩება. თუ მიდის. რჩება. ინცტიტუტი არის, მე ვიტყვი რომ თავისთავად ის ფაქტი რომ დაი არაფერი. არა, ეს დარბაზითა ყველაზე რო ამბობს, კიო და სულ 4 ადგილია და მეტარო კი ძალიან რთულია. ამიტომ გადაწყვეტილება შენ უნდა მიიღო. რთული ეგ არ არის ჩემთვის, თორნიკე დარჩეს თუ არა. იქ ვინადგეს ის არის თორნიკე. თორნიკე და პულსი რჩება რაღაცა. რჩება! თორნიკე, გილოცავ, გილოცავ, თუმცა ცოტა ხანი ჩვენთან უნდა დარჩეთ. რადგან უნდა მოხდეს ჩანაცვლება. ჩანაცვლების დროა და სკამებზე შედან.
ჯგუფი ლაბირინთი მიქსტურა Killer Beats Dodi და Goka Stefane, შენ უნდა გუპასუხო, ვინ წავა სახლში? რა შეეხება Killer Beats, ხო? მე მაგალითად ამ ჯგუფზე ძალიან დიდი იმედები მაქვს და უბრალოდ ვერ შეველები ამ ჯგუფს. ეს ფაქტია. მიქსტურას გამოსვლამ განახარო ამ ბიჭებს შეუძლიათ ძალიან სერიოზული მუსიკის კეთება და ძალიან ლაღები და მშვიდები და ძალიან გემრიელი მუსიკოსები. ანუ ისინი რჩებიან? ხო, ისინი რჩებიან. აი რა შეეხება აი ამ რადიკალურად სხვადასხვას, იქაც ყველაფერი კარგათა, აქაც როგორც ჩემი აღფრთოვანება ვერ დავმალე, ხო? აქაც ყველაფერი. კი, გადაირია და შემოიხიე ყველაფერი და ეხლა ხოდა რა უნდა გააკეთო ამ კანდიდატებს შორის ასახელებ? როგორ? ამ ორ შორის აკეთებ არჩევანს? ხო, იმიტომ რომ დავასახელე უკვე. ხო, და ამას გულისხმობ და აკეთ რო გადაირია ამ დუეტზე და გაგიჟდი და მოიგლიჭე ყველაფერი? ლაბირინთი უნდა წავიდეს. ხოდა მაგას ვამბობ მეც. ვაკეთებს მოვიგლიჭე ყველაფერი და იქაც გასაგებია. იქით არ მომიგლეჯია, მაგრამ იმიტომ რომ აღარ დაგჭირდება საგლეჯი. გეხვეწები რა, ეს ამას ლეიკო დააკარით სახეში 1-5 წუთი, იმიტომ რომ ორი ნომერი დარჩა და ნერვული სისტემა მიკუნებს და ამაზე ვიყრი ჯავრებს, ოღონდ მართლა. რამე ააკარით. ხო და რაც შეეხება, რის თქმაც მინდოდა რომ ჩემი ვალდებულება არის ვიყო ხალხთან ერთ პულსზე, ასე ვთქვათ, ერთი ის მეჭიროს და გავიგეთ პულსი, ბაბიტომაც დატოვე, ხო? ე ბიჭო, გაჩუმდი მეთქი, სანამ შეურაცხყოფებზე გადავედი ახლა. შენ მე მყავს ეს მოგუდული აქ შენ გაგა. მოგუდული თვალები აქვს, თვალები ისედაც მოგუდული აქვს, ამას პირი ჩაუგუდა. ხო და მე მომიწევს ჩემი პირადი ამბიციების გადადება, აქედან გამომდინარე სახში მიდის დუეტი, რომელსაც მე ვერ შევძელი თანამშრომლობა, რისთვისაც მე ბოძის გიხდით. მაპატრიოტი. თქვენ მიდიხართ სახში. არ უნდა გაეშვათ. აპლოდისმენტებით გავაცილოთ გოკა და დოდი. ძალიან სამწუხარო, მაგრამ ისინი დავებენ პროექტს. არ თქვა არაფერი? მათ ადგილს კი დაიკავებს თორნიკე ანდრიაძე, გილოცა. არად დაძია. ამერა გიწუვებს, რომ ბოლომდე შეინარჩუნო ეს კამი. ну არ გაგვიხარდა მაგრამ ეხა რა თქმა უნდა გაგვიხარდა მაგრამ ესე გადაწყვეტეს ხო რა თქმა უნდა თუმცა მართლა არ ველოდებოდი ну ესე გამოვიდა არ ვიცი უბრალოდ ცოტა გაოცებული ვარ წასვლით მეტი სხვა არანაირი